სოციალურ ქსელის მიმოხილვა სანამ დავიწყებ, ვიტყვი უახლეს ინფორმაციას, რომ სოციალურ ქსელში ოფიციალური პირები წერენ იმას, რომ უკვე რუსული ძალები კიევში იმყოფებიან უკრაინის თავდაცვის სამინისტროს თანახმად, ისინი ობოლონის რაიონში იმყოფებიან უფრო კონკრეტულად. ხოლო რაც შეეხება უკვე სოციალურ ქსელის მიმოხილვას, რამდენიმე საათის წინ ვოლოდიმირ ზელენსკიმ უკრაინის პრეზიდენტმა ტვიტერის ოფიციალურ გვერდზე დაწერა განცხადება იმის შესახებ, რომ უკრაინაც დაიწყებს საკუთარ თავს და საკუთარ მიწას, ის აცხადებს, რომ მას სჭირდებათ ეფექტიანი საერთაშორისო დახმარება. ასევე ვოლოდიმირ ზელენსკი აცხადებს იმას, რომ ის ესაუბრა პოლონეთის პრეზიდენტ ანჯეი დუდას და მათ ასევე მიმართეს ბუქარესტის ხრიანს სამხედრო დახმარებისთვის, სანქციებისთვის და იმისთვის, რომ რუსეთი კიდევ უფრო მოაქციონ წნეხის ქვეშ. ვოლოდიმირ ზელენსკი აცხადებს, რომ ერთად მათ უნდა დასვან რუსეთი მოლაპარაკებების მაგიდაზე და ასევე წერს იმასაც, რომ მათ სჭირდებათ ომის საწინააღმდეგო კოალიცია. ვოლოდიმირ ზელენსკიმ ასევე რამდენიმე წუთის წინაც გავრცელა განცხადება იმის შესახებ, რომ ის ესაუბრა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრ ბორის ჯონსონს და მან მიაწოდა ბორის ჯონსონს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ იცავს უკრაინა თავს და როგორ მიმდინარეობს თავდასხმები უკრაინაში. ჩვენ დღეს, როგორც არასდროს, ისე გვჭირდება საერთაშორისო პარტნიორების დახმარება. ჩვენ მოვითხოვთ ეფექტიან საპასუხო ნაბიჯებს რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. სანქციები კიდევ უფრო უნდა გაფართოვდეს, წერს ვოლოდიმირ ზელენსკი ტვიტერის ოფიციალურ გვერდზე და სოციალურ ქსელში დღის განმავლობაში არ წყდება გავრცელება ისეთი ვიდეოების, სადაც კარგად ჩანს, თუ როგორ მიმდინარეობს თავდასხმები უკრაინაში. აი ეს ვიდეო სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა, სადაც ჩანს აფეთქება ხერსონში და ასევე ვრცელდება ვიდეო, სადაც უკრაინული სადაზვერო სამსახურის წარმომადგენლები წვავენ მნიშვნელოვან დოკუმენტებს იმისათვის, რომ ისინი რუსებს არ ჩაუვარდეს ხელში. ასევე ვრცელდება ფოტო, რომელსაც ავრცელებს უკრაინის საგანგებო დაცვის სამსახური, სადაც ჩანს, რომ ლუგანსკის ერთ-ერთ ოლქში რუსული თავდასხმის შედეგად დაზიანებული არის საცხოვრებელი ბინა და ამ თავდასხმის შედეგად დაღუპული არის ერთი ადამიანი. და ასევე გავრცელდა ინფორმაცია სოციალურ ქსელში იმის შესახებ, რომ უკრაინული ბალისტიკური რაკეტები გაისროლეს რუსულ საჰაერო ბაზაზე მილეროვოზე და ასევე ამ ყველაფრის ფონზე კი უკრაინელები თავშესაფარში იმყოფებიან, ძირითადად ისინი არიან უკრაინის მეტროებში და ისინი ტელეფონის ფანრების ფონზე მღერიან იმედის მომცემ სიმღერებს და ასევე იმედი აქვთ იმისა, რომ ომი უკრაინაში მალე დასრულდება.